ჩემი აზრით პრეზიდენტმა ძალიან სწორი აქცენტები გააკეთა და პრობლემა მართლა იმაში მდგომარეობს რომ აი მიუხედავად აი ამ ძალიან დაძაბული სიტუაციის რაც ჩვენ გვაქვს და ნუ რა ვიცი ფაქტობრივად ომის წინაშე დგავართ ჩვენ და აი უკრაინელები ჩვენ გვიცავენ ახლა და უკრაინელების გამარჯვებაზე დგას ჩვენი ბედი და აი ამ კრიტიკულ სიტუაციაში აი შეიძლება დაპირისპირება როგორ ვერ დავასრულეთ ძალიან გაუგებარია და ჩვენ ამას გვამდენი ხანია ვიზახებთ და ვიზახით და აი პრეზიდენტმა დღეს ძალიან კაფეო თქვა კონკრეტული ფალითებით დასაბუთებულად და იმიტომაც არ მოეწონა არც საქართველოს ნებას არც ნაციონალური მოძრაობის დეპუტატების დიდ ნაწილს და ბევრი არს უკრავდა ტარს მაგალითად საქართველოს ნებას უმრავლეს მაგონ ტარში არ დაუკრა პრეზიდენტს და ეს მაგალითად სიმბოლური იყო მე გამოსვლებას დაასტურა ეს ჩვენ მაინც აიგივე დაპირისპირების პროცესში ვართ და ნუ არ ვიცი ალბათ აძრე თუ გვიან მიხვდებიან ჩემი კოლეგები რომ ამ ჩხუბს აზრი არ აქვს ყოველ შემთხვევაში 90-იან წლებში ქონდა შანსი რომ ნორმალურ ქვეყნებს გაგვეშენებინა და დავკარგეთ ერთმანეთს ვებზოდით 2000-იანები ასე დავამთავრეთ 2010-იანებს ასე დავამთავრეთ და ეხლა ისევ შანსი გვაქვს რომ რაღაც უცნაური შანსი გაგვეშთა ცუდი მიზეზის გამო გაგვეშთა შანსი ხო აი ომის გამო მაგრამ შანსი გაგვეშთა ევროპისკენ ძალიან კაფეო ნაბიჯი გადავდგა და ფაქტობრივად აი ამ სიტუაციას ისევ ძირითადად პოლიტიკური მოთამაშეები იყენებენ რომ ერთმანეთს რაღაც დააბრალონ. აი ქართულიოს ნივარულებს ნაციონალურ მოძრაობას რომ აი დღესაც ახსენეს რომ რაღაც რეზოლუციაო თქვენო რუსები პრორუსული ძალა ხარ და ბალატებიო ნაციონალურ მოძრაობა პრინციპში იგივეს არავის ქართულიოს ნებას და ნუ კარგი გავიგე ხარ არავის არ ვარ თვალდებული გვიყვარდეს ერთმანეთი მაგრამ ნუ აი რაღაც ეტაპით ხო შეიძლება გავჩერდეს. ну ашкара ჩვენზე არის ყო ეგ საუბარი იმ მაგალითებს რომ ეს პრეზიდენტმა მოიყვანა იყო ნაციონალურ მოძრაობაზე საუბარი ეთახმები თქვენ ნაციონალურ მოძრაობაზე იყო საუბარი კი ზოგადად მე ვეთახმები რომ ოპოზიციის ხარესას არის პრობლემა მაგრამ ერთადერთი ჯერეთ ნაციონალურ მოძრაობა არის ერთგვაროვანი ძალა და სხვა ნაციონალურ მოძრაობის წერეს სხვადასხვა რადიკალიზმის ასე თქვა პოზიცია ახასიათებს და ზოგჯერ მე მათ შორის დამსწრე ვიყავი როცა მაგალითად ხატია დეკანოიძეს როცა ქონდა შეხვედრა მათ შორის პაპუაშვილთან აი ეს აქციები რო იწყებოდა ძალიან კონსტრუქციული პოზიცია ქონდა და ვერ დაადანაშაულებდა ნაციონალურ მოძრაობას იმ მომენტში რომ არ უნდოდა რაღაც ერთიანი გადაწყვეტილების მიღების და ასე შემდეგ. ამას ალომეზურავიშვილს რა უნდოდა ნაციონალურ მოძრაობას? არა, ამას ვამბობ, ზოგადად ცხადია რომ ნაციონალურ მოძრაობის ხიდანაც არის ეს ნაბიჯები, ახლა მართლა როცა ქართულიოს ნებას უწოდებ რომ ეს არის კოლაბორაციონისტები და რაღაც რუსეთის დავა, ნუ მაშინ ძალიან ბევრი კითხვა შეიძლება, აი როგორ შეგვიძლია ამ ხალხთან საერთო რეზოლუცია მიიღო, რა შეჭდება საერთოდ, ხო, ასეთი რეზოლუცია საერთოდ თუ მტრები არიან. და ბევრი სხვა დასთან კარგი კითხვა ქალდონონას ვკითხოთ. ხო და მეორე არ არიან კოლაბორაციონისტები და არ უნდა უწოდო ქართულიოს ნებას კოლაბორაციონისტები. მე ასე არ ვეპყრობი ქართულიოს ნებას და ნუ ეხლა ვინც ასე აღიქვამს, ალბათ ხო, მე რო ჯეროდეს რო ეს ადამიანი არის ქვეყნის მოღალატე მტერი და რუსეთის ძალა, მე ხო ამ ადამიანთან გვერდზე არ დაუსწრდები და არ დაუჯდები და რა ვიცი საერთო დოკუმენტზე მუშაობას არ დავიწყებ. ნუ მე მგონი ასე უფრო სწორი იქნებოდა. მე შეიძლება ბევრი პრეტენზია გქონდეს და ერთ-ერთი რაც შეიძლება დაგეთანხმოთ რომ ზოგადად პასუხისგებლობის თუ ყოველთვის მართალ გუნზე უფრო მეტია. რაც არ უნდა ეხა ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთოს ცუდი ბოლოს და ბოლოს არავინ არ უშლის ხელს აი ბინრაძის გამოსვლა ამ შემთხვევაში ხო არასწორი, იმიტომ რომ მისი პათოსი იყო რომ მოდით ნაციონალურ მოძრაობა გაჩერდეს და მე ჩვენ რამეს გავაკეთებ და მოდით თქვენ გაჩერდით ჯერ. იმიტომ რომ თქვენ გაქვთ პასუხისგებლობა, თქვენ მართავთ ამ ქვეყანას ამ მომენტში და ამიტომ თქვენ გადადგეთ ნაბიჯები და ეხა თქვათ ერთხელ ორჯერ სამჯერ რა ვიცი აპატიეთ რამე ისეთ რაც თქვენ არ მოგწონთ და მე ნახოთ თუ აღმოჩნდა რომ თქვენ კონსტრუქციულად იქცევით და ნაციონალურ მოძრაობას შლის ამ პროცესს, მაშინ ნაციონალურ მოძრაობას და გვექნება პრეტენზია, მაგრამ ეხლა ყველა ვარიანტში პასუხისგებლობის ტვირთი ბუნებრივია ქართულიოს ნებაზეა და ამ ნაწილში გეთანხმებით რომ ალბათ გათანაბრება არ იქნებოდა სწორი. მაგრამ ზოგადად მე პრეზიდენტს ვეთანხმები რომ პრობლემები ორივე მხარეს არის და ამის არ დანახვა არ შეიძლება. მინიმუმ იმედი უნდა გქონდეს, იმიტომ რომ რატომ უნდა გქონდეს? ალბათ რაღაც კრიტიკული მასა დაგროვდება სხვადასხვა პოზიციების ხა პრეზიდენტს მაინც ბევრი ადამიანი უსმენს და ეს სუსური ფიგურა არის თვითონ სალომე ზურაბიშვილი. არა მგონია რომ სხვა ასე იყოს. უფრო კონფრონტაციული ნატურაა ეს. არ ვიცი ხა ამას ვერ შევაფასე რომ ცხადია ხა არ ამგონი რომ მაინდამაინც ჩვენი ქვეყნის უმრავლესობა უბრალოდ ერთხელ ნათქვამს დაუჯერებს და აი ეს წნეხი იქნება ქართულიოს ნებაზე ნაციონალურ მოძრაობაზე ხალხთან შერიგდით მაგრამ ეს ხო გროვდება აი თქვენი შერიგება არ არის აქ მათი შერიგება არ არის საქართველოს ნებაზე იმიტომ რომ მეც გეთანხმებით იმ ნაწილში რომ მეც ამჯერა რომ
რაღაც ქართული ოსნების დეპუტატები ფიქრობენ ახლა 80 რუსებმა მოიგოს საბოლოო ჯამში. Ну, ნაწილი ალბათ არ ფიქრობს და ნაწილი შეიძლება ფიქრობს კიდევაც. Ну, ხალხი ახლა ჩვენ ქვეყანაში ცხადია და დეპუტატებს შორისაც დიდი განსხვავებაა, მაგრამ მე მაგალითად ხშირად ვაკვირდები, რომ ადამიანს, რომელსაც ერთი პასიური პოზიცია აქვს, უბრალოდ რაღაცა რწმენის დონეზე გონია, რომ რუსეთი ძლიერია და აი ხა მთელი ძალა არ უჩვენებია და აი ხა ცოტას და ნამდვილ ტანკებს გამოიყენებს და ნუ მე ხვდები, რომ მე და ის ადამიანი სულ სხვადასხვა სამყაროში ვცხოვრობთ, აშკარად იმ დროს ერთი რეგიონს ვხედავთ ალბათ, მაგრამ სხვადასხვას აღვიქვამთ. Ნაბიტომ ასეთი ზოგადად რწმენა, როდესაც ჩვენ ვებძვით ხოლმე საბჭოთა მენტალობას, ხო, როცა არ გამოგვიდის სასამართლო, ეკონომიკა და შემდეგ, იმიტომ რომ რაღაცა ერთ რწმენის დონეზე სხვანაირად ხედავენ. იგივე არის ქართულოსნებაშიც, ბევრ ადამიანს გულწრფელად ჯერა, რომ აი რუსეთი ისეთი ძლიერია, რომ აი ვერც უკრაინა მოუგებს, ვერც საქართველო მოუგებს და უნდა ვიყო წნარად. Da, are imi toro mai dăm într-un sat imostos. Ei, băgos mezobilor cu avs gijit, dar agați epșoc cenș cu un perioadă lot geșini, ar mă ucșofram geșini. Da, am întâlnit mai curând Italia, am văzut că scule bă gâmi pe robe bune, magram să bolo jamși, nu aia, haribașul își gasește de bhuarau își armoiețon. Cartul este băș bhuarau își armoiețon, n-aș am dus că îi ți-au dat haribașul să mă aram, hoiet covoda bhuarau își armoiețon. Da, am întâlnit rota asta moțo de bebi, asta discuția, tunda să aici un media la paracopt, ho, iar scuada scuada politicuri ძალები ფაქტობრივად ერთ-ერთი იგივე სიმეორებენ. Ну, ალბათ ამორჩეველიც დაფიქრდება მას, ამაზე და რაღაც წეხი იქნება თავიანთ პოლიტიკოსებზე. Და როცა პოლიტიკური დაკვეთა იქნება, რომ გეყოთ უკვე, ну, დავიღალეთ ამ ჩხუბით რაღაც კარგი რაღაც დონეზე მაინც შეთანხმდით ხალხ, ну? Ანუ ნაციონალურ მოძრაობის და ქართული ოცნების შერიგება ამ თავარი პრობლემაა. Ну, შერიგება შეიძლება არ იყოს, მაგრამ მინიმუმ აი ხო შეიძლება, რომ აი ამ მომენტში აი ეს თემა გადავდოთ. Da, raime sva tema zvila pora. Kaj Marta ro, Marta ro rami. Aha, sa zlebel kalton. Aj rami ro khte bude, sa nonas ki khovar, aj ragat sa idu set maro moigos. An Ukraina moigos. Chen rogor pasu khobt. Es khob Marta sa intereso tema, da, albat khub ketesik nemo ro amaze vim chelos.